სასმელი წყალი მარნეულის მოსახლეობის ერთ-ერთი მთავარი პრობლემაა. რო ვთქვა, რომ ძალიან სუფთა წყლებია მარნეულში, თქო არ არის. აქ დაუბერდი მე, მაგრამ წყალზე დიდი პრობლემები გვაქვს. Не, я не пью марнеульскую воду. Я родниковую воду привожу и там пью. Мы кипятим так пьём, если пьём воду марнеульскую. Рагаца изгариге мокхлорис. Да что-то арикос бинзурис არის, თბილიც არის. Ну ара варгисяне. Марнеулис წყალი არაფრად არ ვარგაშვილო, არანაირი ის არ აქვს. მარილიანია და ამხრია და რა ვიცი. არ მომწონს, არავის არ მოწონს, მე მგონი არ ვარგა. ძალიან უვარგისია. ესა ხშირ შემთხვევაში არ ხმარობთ. და რა ვიცი, ვცდილობთ ხოლმე ან წამოვიღოთ სახლიდან, ან ვიყიდოთ აი ჩოლები მარკეტებში, მაღაზიებში როი. მარნეულის მუნიციპალიტეტის გამგებელი მერაბ თოფჩიშვილი აბსოლუტურად საპირისპირო სამტკიცებს და ამბობს, რომ მარნეულის მოსახლეობას მაღალი ხარისხის სასმელი წყალი მიეწოდება. ჩვენ ამ თემით დავინტერესდით და მარნეულში სასმელი წყლის ხარისხი გამოვიკვლიეთ. მარნეულს სასმელი წყლით შემდეგი კომპანიები ამარაგებს: საქართველოს გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანია, მარნეულის სოფლის წყალი და რუსთავის წყალი. წყალი შეფერება სახელმწიფო სტანდარტებს. ვარგისიანობით გვაქვს გაფორმებული ხელშეკრულება ლაბორატორიასთან, რომელიც ჩამოდიან და ყოველთვის იღებენ ანალიზს. გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანია და რუსთავის წყალი ჩვენთან საუბრისას ასევე ამბობენ, რომ მარნეულში სასმელი წყალი ვარგისიანია. მიუხედავად იმისა, რომ მარნეულში სასმელი წყლის დაბინძურებაზე აქტიურად საუბრობს როგორც მოსახლეობა, ასევე მედია, ჩვენ გადავწყვიტეთ ეს საკითხი თავად გამოგვეკვლია და სასმელი წყლის ანალიზი ლაბორატორიისთვის დაგვეკვეთა. მიმდინარე წლის ივლისის თვეში ჩვენ დავუკავშირდით მომხმარებელ ჯის და ვთხოვეთ დახმარება იმისათვის, რომ მოეძებნათ ჩვენთვის სასმელი წყლის გადამოწმების მიზნით ლაბორატორია. ასეთად შეირჩა ნაცაძის სახელობის ინსტიტუტი. ჩვენ ჩამოვედით სოფელ თაზაკენტში, საღავთ მეხტიევის ოჯახში დაავიღეთ სასმელი წყლის სინჯები, მაგრამ ამ სინჯების აღება მოხდა არა უშუალოდ ონკანის წყლიდან, არამედ წინა დღეს დაგროვებული სასმელი წყლიდან. სპეციალურ ბალონებში ინახავს მოსახლეობა სასმელ წყალს და სწორედ აქედან ავიღეთ ჩვენ ეს სინჯები. Вы здесь была и анализ взяли и от пачока иммигранта из дома положили, мне это отдали вам. სასმელი წყლის ქიმიურ მიკრობიოლოგიური ანალიზის პასუხების თანახმად წყალში მიკრობული დაბინძურება ფიქსირდება, სასმელად მისი ხანგრძლივი მოხმარება ზრდის არაინფექციური დაავადებების განვითარების რისკს. მაგალითად, ის შეიძლება გახდეს თირკმელკენჭოვანი დაავადებების გამომწვევი. დასკვნის თანახმად, სასმელი წყლის მიკრობიოლოგიური მაჩვენებლები არ შეესაბამება სასმელი წყლის ტექნიკურ რეგლამენტს და მისი გამოყენება სასმელ სამეურნეო მიზნით დასაშვებია მხოლოდ დეზინფექციის შემდეგ. სოფელ თაზაკენტ, საიდანაც სასმელი წყლის ნიმუში იქნა აღებული, სასმელი წყლით რუსთავის წყალი ამარაგებს. ჩვენ სოფელ თაზაკენტში სასმელი წყლის ვარგისიანობასთან დაკავშირებით კომენტარი რუსთავის წყლის სერვის ცენტრს ხოვეთ, რომელიც სოფელ სასმელი წყლით ამარაგებს. თუმცა კომპანიაში განგვიცხადეს, რომ ამ ეტაპისათვის ყველა ერთად შვებულებაშია გასული და მეტიც გვირჩიეს, რომ აღნიშნული სიუჟეტი აგვისტოს ბოლოს მოვამზადოთ. ჩვენ მომხმარებელი ჯის დახმარებით დავადგინეთ, რომ სოფელ თაზაკენტში სასმელი წყალი დაბინძურებულია და მისი მოხმარება სარისკოა. შესაძლოა ანალოგიური პრობლემის წინაშე მარნეულის მოსახლეობის დიდი ნაწილი დგას.